chance absolus de gaz au sol ami.
ილაშვილს უღრმესი მადლობა მიუძღვნა ყველას ხრივ ყოველი კუთხით და ყველას მაგივრად რამე თუ დღევანდელი დღე არ იარსებობდა ამ ლამაზ ისტორიულ სოფელში მარტყოფი რო ქვია თუ არა დიდი რუტუნება დიდი სასოება ქალბატონი სალომესი არ გეგონოთ რომ არ მიდოდა მეთქვა მაგრამ არ დახმარებია მეოცნებე ადგილობრივი ხელისუფლება იქით რო აღარ წავიდე ეს ყველაფერი აი ამ დიდი ქალბატონის დიდი მასწავლებლის დიდი პედაგოგის დამსახურება უღრმესი მადლობა ეს სადგეგზე რო არ არის მე მინდა თქვენი გულის ხმა გამოხატო და უღრმესი მადლობა უძღვნა ქალბატონ სალომეს მადლობა მოელ ნახო მარტყოფი მუზომი რაღაცები
პირველჯერ ხალბატონ სალომონს შევხვდა. და აი ვინო? არის ვიოდე. არა. და აკუ ხალბატონ სალომონს შევხვდა. ხალბატონ სალომეს დიდი მადლობა. ეს გამაჩერა ამ მარტოში და იყო ხალბატონ სალომე. და მე დღეს ეს ახსოვარა ჩემთან ხალბატონ სალომეს რო დადგას მუზეუმში. ეს არის ჯაჯიმი ქართველ ქალების მოქსოვლი ჩასული და ناس ვაჩუგებ თქვენი მუზეუმსა. და დიდი მადლობა სუყელასაღე, დიდი მადლობა და ჩვენ ქართველებს და ქართველობას გავუმართოს. ჩვენ ზისხახოს, ჩვენ ძმებს, ჩვენ დებს, ფერაიდანენ მარტყოფელებს და ქართველებს გაუმარ ჯოს!
ჩვენი სიცოცხლე იძივით გოდი ფრიდება და ვინ ვართ ქართველები, ერთი მინდია და ერთი შოთა, ვინ ვარდი ცხოვრის იცინ ათელები, ისე ნასუდად თამამდე, ალბათ ცხივები ვართ ნაზი გათენების, ფიფქები რომ ვერ მიტავენ, ისე ცოტანი ვართ ჩვენ ქართველები, ყველა მოფერება მინდა მე. Oh,